ველოდი დიხარს თქვენთან რომელს აგიხდა ამიხდა ოცნება ამიხდა ანუ ზოგადად უძავი ქონება არის საუკეთესო ინვესტიცია წარმოგიდგენთ აი მართლაც ერთ ხელს რომ მოვლეთ რომ ეს სახე ყველა გამოიძიო აბა შენ ნახავ საქართველოს დაიბო კი და ხელისუფლების პირები რომ ამბობენ რომ აი თავშეს და პონქტებად განვიხილოთ ეგ უკვე სისულელე იმიტომ რომ თვითონ ფურცელზე დაწერილ გამო შეიძლება ერთ ქვეყანაში კარგად იმუშაოს და მეორე ქვეყანაში უარყოფს ხო ანუ ეს დაიწყო თავი მოგესალმებით. გამარჯობა. როგორ ახართ? თავად დავაშავს. ესე იგი, გამინდა რომ გითხრათ რა, წინა ვიდეოებში ვიზახთ ხოლმე, რომ დაგუწერეთ კომენტარი მეთქი და არავინ არ გუწერეთ. ამიტომ სანამ ამ ვიდეოზე არ იქნება 20 კომენტარი, 500 კომენტარი, მანამდე არ დავიწყებ. ამიტომ აღარ ვიყურო კომენტარი დამწერეთ მეც. და გაუბრაზდი მე ჩვენს მაყურებელზე. სამბრაზიანი ბიჭია მოვიდეთ. რა შეიძლება ასნას ეს ყავს ჩვენი მეგობარი ლუკა ალექსიძე და ის თვითონ უფრო უკეთესად წავიდნენ თავს თუ რას საქმიანობს და ნენა გავიდნენ ანუ ლუკა სანამ დაიწყებს საუბარს ვიტყვი რომ ლუკა საკმაოდ აქტიურად არის ჩართული და თვალსაჩინებს ქართულ პოლიტიკას და ამავდროულად ძალიან დიდი გამოცდილება დაუგროვდა უკვე უძრავი ფონების სფეროში და ჩვენ ვეცდებით ვისაუბროთ ამის შესახებ. ან საკითხი შეიძლება ხო ზოგადად საქართველოსი ხა უძრავ ქონების მიმართ ძალიან მაღალი დაინტერესებაა. მაგაზე მოდი ლუკას გასაცადოთ. მოდი ვალაპარაკო. ხო. კი ბატონო, გამარჯობა, გამარჯობა პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ველოდი დიდხანს თქვენთან სტუმრობას. აგიხდა. ამიხდა, ოცნება ამიხდა, ხო. ნუ პოლიტიკა და უძრავი ქონება მართლა ეს არის ჩემი ცხოვრება უკვე ბოლო რამდენიმე წელია. იმიტომ რომ ნუ პოლიტიკის გარეშე მგონია რომ საქართველოსი ცხოვრება შეუძლებელია და ვიც აპოლიტიკურად ცხოვრობს ის თომას უშვებს. ხო, რაც ეხება უძრავ ქონებას, ეს გახდა პანდემიის შემდეგ ჩემი ძირითადი სფერო, რომელშიც დავიწყე მუშაობა და ნუ აქ განვითარდი კარიერულად, საფეხურების მიხედვით, ყველაზე და ფაქტობრივად დავიწყე ყველაზე დაბალი თანამდებობიდან კონკრეტულ კომპანიაში. საკმაოდ ცნობილ კომპანიაში და შემდეგ დავწინაურდი კონდი ყავდა ჩავარებული და ნუ საბოლოოდ მოკრედ იმ კომპანიაზე. ამ როგორც ხდება ხოლმე მოკრედ იმ კომპანიაზე. ყველაფერი ისწავლე და ხო, ვისწავლე და წამოვედი და უკვე რამდენიმე წელია, წელიწადი ცოტა მეტია უფრო სწორად, რაც უკვე მაქვს ჩემი კომპანია გაყიდვების და ორი ადამიანი ვარ, ვინც ეს საქმეს ვაკეთებთ, მათ შორის მარკეტინგს, მათ შორის თავად გაყიდვებს და ძალიან საინტერესო სფეროა ზოგადად გაყიდვები. თუმცა ხო ანუ წნარად ჩემი საქმის კეთება, ანუ მიჭირს ძალიან ჩვენი პოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე, ისევე როგორც ზოგადად უძრავ ქონებას უჭირს ძალიან პოლიტიკის გარეშე არსებობა. იმიტომ რომ პოლიტიკა ზოგადად პირდაპირ ახდენს გავლენას უძრავ ქონების ბაზარზე. ფასებზე, მათ შორის და ეხლა აი ყველაზე რთული უძრავ ქონება რეალურად არის ფასები, იმიტომ რომ ხელმისაწვდომობა უკვე რაც დრო გადის, როგორც ქირის ასევე კიდო გაყიდვის ძალიან არის დაზეული დაბალ დონეზე. და შეზღუდული. შეზღუდულია, ხო, ანუ როგორც ბაზარია შეზღუდე, ხაი, მაგალითად ამ წელს, ახლა ამ თვეში, ივნისის თვეში 21%-ით არის უკვე გაყიდვები შემცირებული წინა წლის იმისთან შედარებით. პირველ რიგში უნდა თქვათ, რომ წინა წლებში უძრავი ქონება იყო გაყიდვების ხრივ პიკზე. იმიტომ რომ უკრაინა რუსეთის ომიდან გამომდინარე მრავალი ადამიანი შემოვიდა საქართველოში და მათ აციეს მოთხოვნა. ნუ მოთხოვნა მიწოდების ამბავი აქვს, რაც გაიზარდა მოთხოვნა, გაიზარდა მერე ფასებიც და გასახან მოასწრებდა ფასები ასე ვთქვათ, პიქსი ასულას იქამდე ძალიან დიდი რაოდენობით გაიყიდა უძრავი ქონება და არჩევანის დიდი იყო სხვათა შორის. ნუ ეგ ლოგიკაში 20-20-ს პიქი და დღეს მდგომარეობით რა მოცემულობა ახლა უძრავი ქონების ბაზარზე ანუ ფასები იგივე რა დარჩა ფასები იმატებს კიდე ანუ გაყიდვები შემცირდა ფასები იმატებს შეიძლება მოთმის რაოდენობაც შემცირდა იმის რო უძრავი ქონების ანუ აღარ ყიდი ხალხი მასიურად კი კი შემცირებულია ან თვითონ უძრავი ქონების ასე ვთქვათ არჩევანი სხვათა შორის ეს ფასების გაზდის ხო მაგიტოზე კი ანუ ფასები ზრდება რეალურად ფასების გაზდას განსაკუთრებით განაპირობებს ანუ ახალ აშენებული კორპუსები, სამშენებლო ისე მოთხოვნა მაგაზე უფროა თუ კორპუსებზე. ანუ ნახეთ როგორ არის მოთხოვნა რეალურად ორივეზეა, უბრალოდ გაყიდვებით უფრო იყიდება ძველი აშენებული, იმიტომ რომ
ფიზიკურად ვერაშენებული უფრო მეტი არჩევანია ვიდრე ახალში. აა და ფასიც ნაკლებია, ხო? ფასი ნაკლებია დაახლოებით ალბათ $200. ახალი შენობები როგორი სტანდარტები ჩნდება ჩვენთან და საერთოდ თუ არის სანდოობის ხარისხი ახალ შენობულ კორპუსებთან. ეს არის ძალიან საინტერესო თემა ზოგადად გაუნდრია იქიდან რომ ბოლო წლებში დიდი ძრავია დაწყებული სტანდარტებთან დაკავშირებით. ანუ ევროკოდები არის ასეთი ევროკავშირის მოთხოვნა ევროკავშირში ყველაფერი შემდება ევროკოდების მიხედვით. ეს ევროკოდები ძირითადად ფარავს ანუ კორპუსების და ზოგადად შენებლობების მდგრადობის საკითხებს. და საქართველოში დაიწყო რამდენიმე წლის წინ ამ ევროკოდების თარგმნა, ძალიან რთული დოკუმენტებია. თარგმნა დაიწყო ამ დოკუმენტების და დიდი ნაწილი უკვე ნათარგმნია ჩემი ინფორმაციით. და უკვე ანუ ჯერ არის ასე ვთქვათ რეკომენდაციების დონეზე რამდენი ევროკოდი გამოქვეყნებულია ჩაშვებულია კანონში და რეკომენდაციის სახე აქვს მაგრამ მალე იქნება ეს ევროკოდებში გაგვარიცინება სავალდებული რაც ასევე გასდის ლოგიკურია ფასებს ანუ ყველა რეგულაცია რომელსაც უწესებს ბიზნეს ყველა ის ფასებს ოღონ ნუ ეს დამოკიდებულია მაგალითად ესეთი ინფორმაცია ცნობილი რომ ცათაბჟენებზე მაგალითად შეიძლება პირიქით გააიაფოს იმიტომ რომ უფრო ესე თქვა ის ტექნოლოგია როგორც უნდა აღშენდეს კორპუსები ამ ევროკოდების მიხედვით მაღაშენებულ ანუ თათამჯენებისთვის არის უფრო მარტივი და უფრო ეფექტური ხარჯების მხრივ მაგრამ ამ წუთას თბილისში როგორი კორპუსები ჩენდება ხო რაღაც 11-12 საათულიანებით დიდი როტოვით მაგათ გააძვირებს ის რა რაც რა ლუკა ხა შენ თავიდან ახსენე რომ ეს რუსეთ უკრაინის ფონზეო შემოვიდნენო უცხოელებიო და ამათი გავლენით მოხდა ფასების ზრდა ჩვენი მოქალაქეები ხა არ არიან ისეთი მაღალ შემოსავლიანები როგორც უცხოელები ხო და კონკურენციის განხორმა დაიწყოთ ჩვენი მოქალაქეები უცხოელებთან და არ მიუყიდეთ ეს ბინები მაგრამ თავში რამ სახელმწიფო რეგიონული კითხვა ამ შემთხვევაში სხვათა შორის ამაზე იყო ბევრი საუბარი იმ პერიოდში განსაკუთრებით დაკვეთა შეიქმნა ასეთი რომ თითქოს სახელმწიფო ვალდებულია რაღაც შეზღუდები დაუწესოს რომელიმე ქვეყნის ასე ვთქვათ მიგრანტებს. და ხალხში, იმიტომ რომ ხალხი გაუჩნდა ელემენტარული ეს უკმოყოფილების შეცნება, რომ უსამართლობის. უსამართლობის, ხო, რომ რაღაც, მაგრამ ნახეთ, ახლა მე მაქვს მაგათი სიტყვაზე, მაქვს მე უძრავი ქონება. მე, ანუ მე არ ვარ გამყიდველი, ვარ გამყიდველი. და მე თანახმო ვარ, რომ ჩემი უძრავი ქონება გავყიდა კონკრეტულ ფასად ნებისმიერზე ვინც იყიდის. და მე მაქვს საშუალება, რომ მე გავყიდა კონკრეტულ X თანხად ქართველზე და რა ვიცი 2x თანხად სიტყვაზე რუსზე ან უკრაინელზე. აქ მეორე საკითხია მორალურად ხალხი რას თვლის რომ სწორია და რა სწორი, მაგრამ მე ამის უფლებას სახელმწიფო დამწამარტოს. ანუ სახელმწიფო თუ გაწუთა რომ დაიცვას ყიდველთა უფლებები, ანუ გამყიდველის უფლებას და შეზღუდოს ხო? მე რაფასადაც მინდა და ვიზეც მინდა იმაზე მე გავყიდა ხო რეალურად. ჩემი ქონება. საქართველოს ზოგადად შეზღუდები უცხოელებზე არ არის. სასოფლო სამეურნეო მიწებზეა მხოლოდ. კი. ხო და ფიქრობ რომ აჭირდება ამ კუთხით რაიმე დამატებითი რეგულაცია, რადგან აქ უცხოელები ვინც იყიდეს უძრავი ქონება ამ პერიოდში, ძირითადად ბრუნდებიან შინ და ყიდიან უძრავ ქონებას, საკმაოდ იაფას ფოტოშოლის მოგებით არა. ოკეი. ხო, ასე რომ რაღაც კუთხით მე ბევრი ასეთი ინფორმაცია მაქვს, რომ ძალიან ბევრია, საკმაოდ იაფა შეგდო ამადერნებში უძრავ. აი, ეხა ეს რაღაც პერიოდი როა წინასაარჩევნო და პოლიტიკურად აქტიური იოს ამას სეზონის არ არის რაღაც ყველა დასასვენებლად რო და დასული ამის მიუხედავად არ არის ამომავლოდ რაღაც ბინების გაიაფება სარვარაუდოთ არა რეალურად ზაფხული არის ყველაზე აქტიური პერიოდი ცოფლის ხო ანუ ვიღაც დასვენებლად რო დასული ეს ანუ დასვენება ამ კუთხით საერთოდ არ უშლის ხელს ამ ბიზნეს რო იყოს აქტიური იმიტომ რომ შენ მაგალითად რომ გინდოდეს ან ბათუმში დასვენება ან ბინა კონდეს აყიდელი ან არ გადადებ ბათუმში დასვენებას იმიტომ რომ უძრავი ქონების შეძენარია როდესაც რაღაც ჩემი აზრით ადამიანის ცხოვრებისეული მიზნებიდან აი სამ ყველაზე მნიშვნელოვანი მიზანში უნდა იყოს უძრავი ქონების შეძენა ხო და არ ფიქრობთ რომ აი არჩევნებს ელოდება ძალიან ბევრი ადამიანი თავს იკავლოს რომ იყიდოს აი ამას მეც ზეთად ამაზე ვსაუბრობ რეალურად ქვეყანაში რამდენად უღირს დარჩენა ადამიანები არჩევნების შედეგების განსხვავებით ხო აი ეგეც რადიკალურად უნდა გამოხატოს რომ ძალიან არასტაბილური ქვეყანა ვარ და ამის გამოა რომ უცხო ინვესტორები არ შემოდიან და
ხო, კი. არჩევნებს ძალიან ბევრი ელოდება, ჩემი ამ მე რაც შეხებაც მაქვს, იქნება გამომდინარე რომ თქვა მხოლოდ მანდანა ჩემს და დავასმა რომ არჩევნებს ელოდება ძალიან ბევრი ადამიანი საერთოდ უნდა ჩადოს თუ არა, ან ინვესტორებს რო შევეხოთ მარტო და არა ადამიანს რომელსაც საჭიროება აქვს ფინის. მე ინვესტორებს ვიცავ და ხა ფინიშე ძენა თუ ხირას იხდი ახლა შეიძლება გიგდეს რომ ბინა იყიდო და რაღაცა არჩევნებზე ამ ხელას მნიშვნელობა არ მიანიჭო არჩევნებს, მაგრამ ინვესტორებისთვის არის ეს არჩევნები უმნიშვნელოვანესი, რადგან ქვეყნის სტაბილურობას დიდწილად განსაზღვრავს. Ну, ახლა ამ რისკებს ახლა ვიროგორ აფასებს და რა რომელი არჩევნების შედეგები უფრო უღირს, ეს უკვე თვითონ ალბათ ინვესტორზე დამოკიდებული, მაგრამ კონკრეტული რაღაც ფაქტორები არსებობს. შენ გინახვა რომ შეიძლება ისეთი ინვესტორი ან დეველოპერებიც არსებობდნენ, ვისაც არსებული სიტუაცია აქვს და თუ შეიცვალა ეს სიტუაცია, იმ შემთხვევაში აღარ უფრიდეთ მე რომ კი, ანუ ხო, რეალურად ჩვენ ვიცით რომ ბაზარზე ძალიან რამდენიმე მსხვილი კომპანია არის, განსაკუთრებით გამორჩეული. რომლებიც მათ შორის როგორც ახლა მახსოვს იყო რამდენიმე სხვათა შორის ამ დიდი ასე ვთქვათ გამოხმაურება და პროტესტი რომელიც კანონსაც მოყვა ხო რუსულ ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს მაგ პერიოდში სხვას უჭერდნენ ამ კანონს და ადგილობრივ მთავრობას სტატუსო შენარჩუნება მათი პრიორიტეტია ხო არიან კომპანიები რომელსაც ესაწყოთ არიან კომპანიები რომელსაც უბრალოდ უნდა დიდი ცვლილებები რადგან მომავალზე უფრო დიდი გათვლა აქვს ვიდრე დღევანდელ დღეზე იმიტომ რომ ლუკა მე კიდე ერთი ფაქტი მინდა რომ შევეხო რა ეს ეხება აი გამოსახლების საკითხს ადამიანის რა უძრავი ქონებიდან, რომელიც ადამიანი დებს ბანკში თავის უძრავ ქონებას, შემდეგ ვეღარ ახერხებს ამ ბანკში ან კერძო პირთან მას ასევით მნიშვნელობა არ აქვს, მე ვეღარ ახერხებს ამ თანხის გადახდას და შემდეგ ვერც ასახლებს პოლიცია ამ ადამიანს და ვერაფერი. ეს რუსების დროს რუსებიო შემოვიდნენ მაგ დროს ის იყო რომ ქირაოდნენ ბინებს და შემდეგ ქირას აღარ იყვნენ და პოლიციას არ ქონა უფლება, ნუ ეხლა შეცვალა რომ გონია გამარტივი იყო ამაზე აიყო ამაზე საუბარი ეს ხო არა ფერხებს უძრავი ქონების ბიზნესში შემოსვლას ადამიანების არა რეგულაცია არა აბსოლუტურად რეგულაციას გულისხმობ გამოსახლების პრობლემას არა აბსოლუტურად არა ეგ არასდროს არ ყოფილა რაიმე დამაბრკოლებელი ფაქტორი ინვესტიციის იმიტომ რომ არც ისეთი ხშირი შემთხვევა მსგავსი როცა ანუ არიხდის ქირას ადამიანი 6000-მდე кейსი იყო საქსტარის მონაცემები. ეხლა ეს იყო კონკრეტული პერიოდი, როცა ეს მოხდა. ეს იყო 22 წელს რომელიც შემოვიდა მანდატორ. ეს პრაქტიკა ამის რომ რაღაც არსებობს დიდი რაოდენობა და არის საფრთხის ქმნის ეს რომ შენ უძრავ ქონებას ჩაერთო გაქირეულზე, ასე თქვა. გაქირეულზე მე აღარ შეიძლება. ანუ ცხოლებზია მარტო პრობლემა. кейსი ეჭვმაქვს რომ იმიტომ მოხდა, რომ ვისაც ნახირავები ქონდა, იმათი გაშვება უნდათ გამქირავებს, იმიტომ რომ მოთხונה გაიზარდა და უფრო ძვირად უნდა და გაქირავება. ეგეთი кейსებიც იყო და ხო, მაგრამ უძითად უცხოელებზე იყო ეს. თვითონ ხო, რუსები რეალურად, ანუ რუსები და უკრაინელებზეც გამიგია. ბოლოს ჩამოდიან აქ, ხო, იღებენ ბინებს, იციან რომ დროებით არიან. ყველა ფაული არის ეს. აქ დარჩენა კი არა, იციან რომ დროებით არიან. უღირთ რომ გარისკონ, არ გადაიხადონ ქირა, რადგან შედაც ისია რომ სასამართლოში უჩილოს ბატონო, გაიწელება. და ფაული ხო არის ზუსტად ეგ არის, ეგ რეგულაცია რომ შენ გიჭირს იმის გამოსახლება. რეგულაცია 2014 წელს მივიღეთ ჩვენ და 2014 წელს მე ალბათ დაგროვილი кейსები რომელიც სასამართლო გაიწელა 4 წლების განმავლობაში ხო სასამართლო წარმოება ხო ვიცი როგორც არის ყველაფერი იწელება უმნიშვნელოვანეს საკითხების გიწელება და წარმოიდგინეთ ახლა ამას ალბათ აქცევს ას მეასე ხარისხოვანია შეიძლება სასამართლოში შეთეს შემთხვევაში მაგიტო ლუკა მე მინდა გითხო აი მშენებლობის რეგულაციებთან დაკავშირებით ახლა მე მისაც მქონია შეხება მშენებლებთან და ვინც კორპუსებს აშენებს ფაქტიურად ამბობენ რომ ყელში ხელზე წაჭერილი დეველოპერებს რა. აი მაგალითად ერთი ჩვენი მეგობარი არის მშენებელი, რომელიც ამბობს, რომ აქვს უფლება მერიის სამსახურს, რომ თუ მშენებლობაზე რაღაც ნაგავიყლია პირობითად, მაგის გამო დაგაჯარიმონ. არა და ხო შეიძლება ხო მშენებლობა ისე მიმდინარეობდეს, რომ რაღაც ნაგავი არ ეყაროს, ხო? ხო და ეს ხო შესაძლოა კიდევ ზრდის უფრო ხარჯებს დეველოპერის ხრიდან და შესაძლოა უწევს რომ ბინე აისახება ფასებში. რეალურად და ეს რეგულაცია თუ შენებლობის სტანდარტთან დაკავშირებით რა ზრდის უძრავი ქონების ფასს და ფაქტურად ჩვენი მოქალაქეები ვეღარ ყიდულობენ უძრავ ქონებას. ხო, კი ბატონო, რეალურად ეს რეგულირების თემა შენებლობის არის ყველაზე მეტად ბოდიში რა რეგულაციები ეხება დღეისათვის შენიაზე და დასრულება თუ არა ეგ რა. ხო, რაღაცები რაც თვალს უჭოვს ზოგადად. გაჩნია ალბათ რომელი კომპანიები არიან ხო ან მაგაზია დამოკიდებული არა ხო ნუ ეგ საქართველოსი ცნობილი პრობლემაა ასე ვთქვათ კორუფციის ცნობილი პრობლემა ხო წეგა როგორ თქვი ხო არიან კომპანიები რომლებიც ადგილობრივ მთავრობას უჭერენ ხარს ხო ან და მაგიტომაც რთულია ალბათ იმ კომპანიებისგან ხა მე მაგათ ვიცი ბევრი შემთხვევა
კომპანიები მუშაობენ ისეთ დროით პერიოდში, როცა რეალურად იმ დროს მუშაობა არ შეიძლება ხმაურიდან გამომდინარე. Ну, იყო ეგეთ შემთხვევები მაგალითად და ну, რაღაც მოვიდა ჯარიმები იმდენად მაქსიმალში მიზერული, რომ უბრალოდ დაარღვიონ. რაღაც ხო, აი რაღაცა არის კონკრეტულად რეგულაციები, რომელიც ისეთ ჯარიმებია, რომ დიდ კომპანიებს, რომელსაც აქვს დიდი პროექტები, უღირთ დაარღვიონ კონკრეტული რეგულაციები, თუ ეს მაგალითად მასთვის დამატებითი გადასახადისავით არის. ხო, დამატებითი გადასახადი, რომელიც ფასში ასახავენ და საბოლოოჯამში პროდუქტმენეჯერები. ხო, აი ხარჯებზე ვიტყვით, მე რა შეიძლება. ანუ რეალურად ფასების ზრდას ერთი ხო წეღამა ვახსენე, რომ მოთხოვნა გაგარდა. ხო, ფასები, მაგრამ მეორე არის ის, რომ ხარჯები იზრდება წლიდან წლამდე, სამშენებლო ხარჯები. ძალიან დიდწილად. მათ შორის, ხოთა შორის გასემული ხელფასებიც დიდწილად არის გაზრდილი ბოლო წლებში. Ну, იმიტომ რომ ინფლაცია გვქე ხო ქვეყანაში და და ეს ხარჯები ლოგიკურია, ხა მაგალითად რო ავიღოთ არმატურა, ხო? ერთ-ერთი მსხვილი ექსპორტიორი იყო უკრაინა. აჰა. უკრაინა რუსეთის ომის შემდეგ ეს ხარჯები ძველად გაიზარდა. Окей, альтернативული ქვეყნები. Ну, ჩინეთი, ირანიც არის, მაგრამ. Ну, ხა ერთ-ერთი ხა კომპანიები იზრდება ჩინეთიდან ვიდრე კომპანია, რომელიც ხა უკრაინაზე იყო დამოკიდებული, ხლა არის, რა ვიცი, დიდი რისკები და გადაიწყოს ახალი მომწოდებელი მეჟებიც. ხო, და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, დიდი ფასებს და რეალურად თან ხა მოდააკვეთა რომელიც საზოგადოებაში რომ გაიზარდოს შენებლობის ხარისხი. ანუ იმას ხალხი შეიძლება ვერაცნობიერებს, რომ ეს ნიშნავს ფასების დასაც. ანუ შეიძლება თუმი დაუკეთესი ხარისხი უფრო მეტი უნდა გადაიხადო, ხო? ხო და ეგ ბუნებრივად ეგრე ხდება. ანუ ზოგადად უძრავი ქონება არის საუკეთესო ინვესტიცია. იმიტომ რომ დროთა ანუ არ არსებობს მეორე ესეთი სფერო, სადაც დროთა განმავლობაში ფასი ყოველთვის ზრდადია. უძრავი ქონება ერთ-ერთი. ერთადერთი ჩავარდნები აქვს. აა ჩავარდნები შეიძლება იყოს, ხო, ომის ხარ გამოიხება რაღაც ეგეთი, რაც 2008-ში მოხდა, იმიტომ რომ ომის საფრთხეთ არა, არა, ომის არა, მე კრიზისი, ეკონომიკური კრიზისი უძრავი ქონებას აქვს ამერიკაში ესეთი დეფექტი, რომ ამოწურვადი რესურსია, რა, რაღაც მომენტში ყველაფერს აშენებდა. ფილის არეთყობა რომ იწურებდა. აა გაფართო ქალაქი ფართოვდება. ქალაქი ფართოვდება, ხო, ანუ ხო კიდე რა მაინტერესებს, აი რატო არ უღირთ შენებლებს, არის დეველოპერებს რაც წეზახით, რომ სხვა ქალაქებში დაიწყო. დაწყებული. მაგალითად? გორში მაგალითად. ხო? კი, გორში ანუ ფასები როგორ არის? აა ფასები დაბალია. არა. არა? არა. გორიჩი, აი გორში და გორი და ქუთაისი წამოვიდა ამ ბოლო დროს განსაკუთრებით, ასე ვთქვათ. Ну, ბათუმს აღარ ვახო, ბათუმი დიდი ხანია, რაც ასე ვთქვათ, განსაკუთრებით რუსების ინტერესის საგანია ბათუმი, მაგრამ გორი და ქუთაისი არის ამ ბოლო დროს საკმაოდ წამოწეული ამ კუთხით და ფასები არის ისეთი მაღალი. მე ხლა გორის გორის ბაზართან შეხება არ მქონე, უბრალოდ გადავხედე, რა მაინტერესებს და ჩემს მშობლიურ ახალაშენებო გორი. ახალაშენებო შემშობლიურ გორი. აი მაგრამ რა რაშია და რომ რაიონი. კვადრატული ფასიო შევადარო. რომ რაიონია და ცენტრში სადღაც აი. არ ცენტრის არა ალბათ, მაგრამ კი ბატონო შევადარო. აი მაგალითად ერთი კონკრეტული კომპანიის ორი შენებლობა ვიცი. აი და იგივე კომპანია. ერთი კომპანიის უბრალოდ ერთი გორში, ერთი თბილისში. ну თბილისში მაგალითად ავიღოთ სანზონაში აშენეს. სანზონაში აშენებული ფასები ახლა არის უკასული 1500-1700 დოლარზე. მოიწე თეთრი კარკასი თუ გარემონტებული. 1700-ში გარემონტებული თეთრი კარკასები 1300-1400 გააჩნია ალბათ ფინის ხობას. მე სხვა დაშორის შაშან გორში არის 1000 დოლარი. ანუ თეთრი კარკასი და 1100 დოლარიდან 1200 დოლარამდე. ანუ გორში რო თურდის მე შენებარე პროექტის ფასი 1000 დოლარი იქნება. რა გამოიწე შენი აზრი? თბილისის გადა თბილისში ანუ მოთხოვნა იმდენად მაღალია თბილისში რომ და მიწოდება იმდენად ნაკლები მიწოდ და არამხოლოდ მიწოდება არამედ თვითონ ხელმისაწვდომობაც ფასის კუთხით ხო ანუ რომ ფიზიკურად ხალხი თბილისში ვერ აღიდგინებს და რავს რაღაც ნაწილი რატომ რომ დარჩეს გორში დარჩეს ქუთაისში ხო ანუ ფიზიკურად თბილისში ვერ მოდიან ქირა როგორ ანუ რეალურად ყველაზე მეტად ან ჩამოსვლას ხო ანუ რუსების და უკრაინელების გლობალურად ყველაზე მეტად გამოიწვია პირველ რიგში ქირის ფასის ზრდა გამოიწვია და მაშინ როცა ქირის ფასები გაიზარდა ასტრონომიულად ადამიანებს ერთჩივნად ბანკიდან აიღოთ ცესხი და ბინა ეყიდათ იგივე უჯდებოდათ ანუ რაც ქირაში უნდა ეხარა უკვე ბანკში ერთჩივნად ბინა მაინც რჩებოდათ ხო და ნუ მოკლედ რეალურად რეგულირები აი ეს არის ზოგადად უძრავი ქონების ფერატონოს ისეთ იმიტომ რომ არის ყველაზე ასე ვთქვათ არ გულისხმობს შენებლობას უძრავი ქონების სააგენტოების მოქმედებას გულისხმობ არის ყველაზე უკეთესი მაგალითი თუ როგორ მუშაობს თავისუფალი ბაზარი. ოკეი, როგორც როგორ შეფასებდი აი ესე რომ რეგულაციები ნაკლებად ეხება სააგენტოებს. სააგენტოებს და აი როგორ შეფასებდი კარგი დადებითად თუ საქმე რაშია, ესე საქართველოში არის მუშაობის დიდი პრობლემა. და უძრავი ქონების ეს სფერო რეალურად ძალიან ბევრ
უმუშევარის თავშესაფარი გახდა უმუშევარი ადამიანს, რადგან არ მოითხოვს რაიმე სერტიფიკატს, რაიმე ლიცენზიას და სხვადასხვა ბევრი განვითარებულ ქვეყანაში საჭიროა. ამ გაყიდვაც კი არ შეუძლიათ კერძო პირებს. ექსკლუზივი, ხო, ექსკლუზივის უფლება აქვს ბევრ სააგენტოს, ანუ სააგენტოების გარეშე, მაგრამ ნუ ზირტეგი ზეგი შეთად არის. ზირტად მაინც ადამიანებს აქვთ იმის უფლებაც, რომ თვითონ გაყიდონ, მაგრამ განვითარების დონე, სადაც არის ლიცენზიები, სადაც სერტიფიკატები საჭირო, ამ სფეროს განვითარების დონე უფრო მაღალია. მაგრამ საქართველოში ამ მომენტში ჩვენი ეკონომიკური და სოციალური პრობლემები და გამომდინარე, ვფიქრობ, რომ იდეალური ვარიანტი არის, რომ ეს სფერო დარჩეს დაურეგულირებელი, იმიტომ რომ ზოგადად რეგულაციების მომხრე არ ვარ და რა რეგულაცია შეგიშლიდა ხა შენ ხიაც შენი საქმის წარმოებაში რა შემოგვეყვა? რა ძირითადად რა რეგულაციაა? სერტიფიკატის მოთხოვნა. სერტიფიკატი მაგალითად. არა, ხელს ვერ შემიშლიდა, ანუ ახლა ადამიანი რომელიც სერიოზულად უყურებს თავის საქმიანობას, აიღებს სერტიფიკატს. აი, მომხარებელს როგორ შეეხება. ძირითადად საკომისიოს გავდი. ანუ რაც მეტი დანახარჯი ჩადება მომიწევდა ჩემი საქმიანობისთვის, რაც იქნება სერტიფიკატს როგორ დამატებთ ხარჯების აკრეგაცია მომდება და გავდივით ჩემს საკომისიოს, მაგრამ რეალურად მე ზოგადად სერტიფიკატის იდეა განა არ მომწონს. ძალიან მომწონს სერტიფიკატის იდეა, რომ არსებობდეს, მაგრამ ეს არ უნდა ნიშნავდეს იმას, რომ ისე სერტიფიკატი არ აქვს, იმას უნდა შეუძლო მუშაობის უფლება. ან სერტიფიცირებული უფრო მეტი. სერტიფიცირებული უფრო პროფესიონალი, ხო, ანუ ფაქტობრივად ეს არის დიპლომის ვარიანტია. ხა დიპლომიანი ადამიანი თითქოს უფრო პროფესიონალი უნდა იყოს, ხო, წესით და შეიძლება იმან თავის მომსახურება უფრო ძვირად შეაფასოს, ხო, ადამიანს რომელსაც არ აქვს, უფრო იაფანტაზე. რეალურად მე მომწონს ეს იდეა, რომ თავისუფალმა ბაზარმა შემდეგ მისცეს საშუალება ერთსაც და მეორესაც, რომ თავად განსაზღვროს, როგორ უნდა მუშაობა, სერტიფიკატი აიღოს და გააძვიროს თავისი საკომისიო, თუ ავიც არ აიღოს სერტიფიკატი, ეს იმუშოს, რომ თვითონ მომხმარებელსაც იმას უნდა ქონდეს ორი არჩევანი. მაღალი ნდობა იქნება სერტიფიცირებული ადამიანის. ანუ ზვირის გადახდა და უკეთესი ხარისხი, პოტენციურად უკეთესი ხარისხი, ხო, შეიძლება არც იყოს უკეთესი. ხო, შეიძლება არც იყოს, ან გადაიხადოს ნაკლები და მიიღოს ის ხარისხი, რა ვიცი, რასაც მიიღებს. კარგი, კიდე რა მინდა რა, ეხლა ხმობიო, შეიძლება გვიყურებდეს ისეთი ადამიანი, რომელიც ამ პროცესშია, რომ ამ ბინა უნდა იყიდოს და რაღაც არჩევს. აი მაგალითად, რა არჩევები შეგიძლია მისცეს ესეთ ადამიანს, რომელიც ახლა რაღაც ბინას ეძებს, რაღაც ამოწევს რა კომპანია, არას უნდა მიაქციოს ყურადღება, რომელ რაიონში უნდა იყიდოს სამომავლოდ, რო ფასები არ დაეცდა. როგორ უნდა შემოწმოს ხარისხ მშენებლობის თუნდაც ამდენად? თუ არ საერთოდ შესაძლებელი. კი, როგორ არ არის შესაძლებელი. რეალურად საკმაოდ გამჭვირვალეა სამშენებლო ბაზარი დღეს. უამრავი საიტი არსებობს, სადაც შეიძლება კონკრეტული ბინის განცხადები გადაამოწმო. ფასები გადაამოწმო, რა შეცდე, ნუ გულისხმობს ფასების მიმართულებით. პირველში ძალიან ბევრ შეცდომას შევერთ მომხმარებლების ზოგადად, რა ვიცი, მე რაც მაქვს დანახული, ბინის არჩევის. ოკეი. აი რა ეს დაამახული. ხო, ხო. რეალურად არ არკვევენ კონკრეტული კორპუსების ხარისხიანობას. მათი კომპანიები, ან შენებელი კომპანიების წარსულს არ არკვევენ, წინა კორპუსები როგორ აქვთ დასრულებული. ექსპლუატაციაში თუ არის ეს საკი საკითხის ექსპლუატაცია შეფოთაშორის ძალიან საინტერესო კითხვა მე ვისაუბრეთ ამაზეც. ეს ხო თავრობა უნდა მისცეს. თავრობა, ხო, თავრობა აძლევს. მერია, ხო? მერია. თბილისში, თბილისის მერია აკეთებს ამას არქიტექტურის სამსახურს. და რეალურად ძალიან საინტერესოა ის, რომ ადამიანები არ ამოწმებენ დეტალურად ბინას, როცა რეგულობენ იმის შენებელს, არ ამოწმებენ კორპუს. ანუ ადამიანები ვის რომლებიც ადგილზე არც კი მიდიან ეს რეგულობენ ბინას. ეს ანუ ჩვენთვის ეს არის ანუ წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება ანუ შენებარე კორპუსში ადგილზე მისვლის გარეშე იმას ჩადო თანხა. ანუ რამდენად არის მენდო შემოხედავთ რეგიონში ჩამოსვლა, ანუ ჩამოსვლის მიუხ არ ჩამოვიდა რეგიონიდან. ისე უბრალოდ მენდო კონკრეტული პროექტის შეარჩია და მე გამიხადა რომ მენდო ამ საძობამ კონკრეტულად. აი, ეხლა კიდევ ეს ექსპლუატაცია რო ახსენე, გულში შეიძლება. აი, მახსოვრე, არ დაგეგეცხდეს. აი, ეს მაგალითად კორპუსები, რომლებიც თბილისშია 80% დაახლოებით ჩაბარებული კორპუსები არ არის. აა, დიდი ნაწილია, ხო, ჩაბარებული და ამიტომაც აი, მაგალითად არის საშიში ის, რომ აი კორპუსი ჩაბარებული არ არის, მაი მან ბინის ყიდო საშიში არის თუ არ არის და რა მოთხოვნა აქვს მერიას ისეთი, რომ არიბარებს კორპუსი. ხო, ანუ რეალურად ეს დამოკიდებულია იმაზე, რის გამო არ არის ჩაბარებული კორპუსი. ანუ კორპუსი რეალურად შეიძლება იმის გამო არის ჩაბარებული, რომ ეზოში არ არის
ან კონკრეტულად ორი ხე დარგული რომელიც იყო შეთანხმებულ პროექტში. ამის გამო როგორ მოშაბარებული არის ხე სხვაშეებს ასეში იყოს. და ჯარიმებს არ იხდიან, აი როგორ ბარდება კონკურსი? კი, ჯარიმებს იხდიან. და უღირთ გადახდა? ხო, ნუ გაჩნია რას არ გაი ზოგადად სანამ რა კორპუსა აშენებენ თბილისში, უნდა წინასწარ შეთანხმო პროექტი. თუ საფოლო დასრულებულ სახე რაც არის პროექტის, არ შეესაბამება პირველად სახეს, მათ უცოდ ჯარიმებს გადახდა. მე ესეთ რამ მაინტერესებს ახალ უკარა ქალაქში რომ მოძრაობთ ყოველ ფეხის ნაბიჯად ფაქტიურად შევხვდებით შავი კარგასი პროპორციები რომელიც მუდმივად შავი კარგასი არის და არ ხდება არაფერი ერთ-ერთი кейსი პირადადაც ვიცი ჩემ უბანში ხდებოდა ბერიგაბრიელ საუსის გამზირზე სადაც ერთ კორპუსში ბინები რან ანუ ერთი ბინა რამდენჯერმე მოხდა რომ გადაყიდულიყო რა ანუ და დეველოპერებმა მოატყვეს მომხარებლები რამდენჯერმე შიდა განვადები ну შიდა განმეორებით აი როგორ დაიწყო თავი ამაზე ხო რაღაცნაირად დადაყარეს რა ეს ხალხი ესე ვთქვა რა და ეს კორპუსი არც ჩაბარდა და არც ანუ არ განა სამაშენდა აშენებული უბრალოდ შავი კარკასი არის რა დარჩენილი და ნახე როგორ მოხდა სამ ადამიანზე გაიყიდა ერთი ბინა და ეს კორპუსი არც ერთს არ შეხვდა საერთოდ ანუ არ შეხვდეთ როგორ ფარტი ხო არსებობს ბინა ფარტი არსებობს მაგრამ ნახეთ როგორ რაღაცა მოხდა დავამიდის ალბათ დავამიდის ხო და არავის ანუ ეგ როგორ უნდა დაიწყო, როგორ გადაამოწმო? ფანაშორის ხშირი შემთხვევაა. ეგ რეალურად ეგ არის სასამართლოს, სულაც სასამართლოს საქმეა, რომ შემდეგ გამოიძიოს. არა, მანამდე როგორ შეიძლება? მანამდე აი როცა არც აკატასტროფ კოდი არ არსებობს. ხო, კი, უნდა იყოს შენებარე კორპუსი კიდულო, ხო? არ არის მოყიდულში კიდულობს, ხო? აი როგორ შეიძლება? ეგ არის რეალურად სულად სანამ კორპუს არ აქვს ანუ საკადასტრო კოდი და ბინებს, იქამდე იდება შე და ხელშეკრულება. რომელიც უკვე საშიშია. რომელიც ხო ანუ საშიში არის თუ შენ თვითონ კომპანიის ასე ვთქვათ, აი კომპანიის გაკვლევის საგანია ეს. შენ უნდა გამოიკვლიო კომპანია. ანუ ავტორიტეტული კომპანია უნდა იყოს. ხო, გამოდიენთ ახლა. ჩაბარებული თუ აქვს დაბალი შანსი. ხო, რისკი არის. ნუ რა თქმა უნდა, დაბალი შანსია. მაგიტომ ამდენს უფრო იაფი რისკი რომ მეტია, ხო, ანუ საქმეს ეგ არის ადამიანს ან უგის ამ რისკს გაწევა და იხდის ნაკლებს, ან მე უნდა დაელოდოს. ხო, დროში და რისკში იხდის ნაკლებს. ხო, მაგაში იხდის, მაგრამ ნუ ხაშიდახა შეკრულება შეთია რომ რეალურად დღეს უკვე ყველაზე მთავარი და ჩემთვის იმაში იმით იწევენ კომპანიების ანდობას რომ იმხელა მოგება აქვს რომ ყველაფერი კარგად გააკეთონ რომ ან კომპანიებს აღარ უღირთ ფიზიკურად რომ ხალხი მოატყუონ სასამართლოებში შედაც იმდენი მოგება აქვს ურჩევნიათ მართლა ყველაფერი კარგად დაამთავრონ და თან შიდა განმადებები ახლა შემოსული ანუ 0%-ით და რეალურად ხშირია შემთხვევა როცა ადამიანი ჯერი ხდის ძალიან ძლიერ ნაწილს და დასრულების მერე ხდის დიდ ნაწილს და კომპანიას უშენია დაამთავროს და თერის თანხები რაც აქვს. აი იყოს ხო, ვიდრე რაღაცა გადაყაროს და ბევრს ეს შემთხვევა ხო და შორის წინაზლებში, როცა კომპანიებმა ძალიან დიდი რაოდენობით აიღეს პირველადი შესატანები, საკმაოდ კარგ ფასებში აიღეს ბინები და უბრალოდ შუა პერიოდში შემდეგ მიატოვეს შენობები და გაიქცნენ ქვეყნიდან. იყოს აი ზუსტად ეგეთი შემთხვევა არის. ხო, გადააბარეს მე თბილისის მერიამ გადააბარეს სხვა კომპანიებს ესეთი შენობები და საბოლოოდ როგორც ვთქვი, ხა დასრულებულია დიდი ეური მათგანი. მე მახსოვს ეს ეური ცნობილი მოდის რაღაც ცენტრ პოინტი იყო. ცენტრ პოინტი იყო და სვეტი. და სვეტი M კვადრატმა გადაიბარა სრულად სამ სხვადასხვა უბანში და ამ მომენტში ანუ ერთხელ დასრულებული აქვს უკვე. ხო, უბრალოდ ნუ აი ცოტა რთული საკითხია ეგ, იმიტომ რომ შორს M კვადრატის დამფუძნებელი იყო დიდუბე ჩუღურეთის მაჟორიტარი 20-ებიდან 2000 რომელსაც 16 წელს. ილია წულაია. წულაი. ხო. თუ ის არქისა, არქისა. ილია არ ამგონა. წულაია, ილია. ხო, წულაია, თენგის წულაია, თუ სწორად მახსოვს. ილია, ილია, ხო, შეიძლება სახელი მეშლება. წულაია, ნამდვილად კი არქისა. ეხა ისო ქართულად ცნობაშია? ა ხო, როგორც მახსოვს, ზუსტად არქი. არა, ოპოზიცია. არქი, არქი უჭერდა ამგონი მხარ ზუსტად თავრობას რუსული და ერთ-ერთი მსხვილი ის არის საქმე. კი, საკონდა ხტიურად ყველა უბანში თითქმის შენობები აქვს. თუ საკმაოდ ძვირი ღირს იმასთან შედარებით, რაც აშენებენ. არქიში, ხო, ანუ რეალურად რეგულაციები ბევრია, მაგრამ ახსრულება რამდენად კარგად მიმდინარეობს ეს საკითხი, საკმაოდ ბუნდოვანია ზოგადად. მგონი უფრო პოზიტიური მოვლენა აშენია მოყოლილი ისტორიიდან, რომ ახსრულება მიმდინარეობს კარგად. ხო, ანუ უბრალოდ ეს მაგ მართლა კარგად გაიგოს რომ რაც უფრო ბევრ რეგულაციებს ითხოვთ ხალხო, ეგ ნიშნავს თქვენთვის უძრავი კონების გაძვირებას ანუ. აი ერთ кейსი მინდა მოვიყვანა ვაშლი ჯორჯს მაგალითად მე სადაც ხოვობდი. არ ვიცი, ალბათ თქვენც გაგებული ვეკნებათ ტელევიზორს. არა, არა. კორპუსის მთავარი საყრდენი ერთ-ერთი კოლონა გაიბზარა, ანუ ბზარია ძალიან დიდი და რაღაც ჩამოწოლილია უკვე დეფორმაცია აქვს და
ეს მაცხოვრებლები ვინც არიან გაიყვანა მერიამ. აუ და ბოლო დროინდელ ამბავს. ხო, კი, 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 საუბრია. აი, ხო და საშე მიღებული კორპუსი იყო, თუ არ შედევი ეს ხატაში. ხა? არ ვიცი. ხო და აი, რომ უფრო აი რეგულაციები არ უნდა იყოს. აი, რაღაც რეგულაციები ხო უნდა იყოს შემოწმებასთან დაკავშირებით, შენებლობასთან დაკავშირებით. ეხლა რეგულაციები. კი, იმას შევამოწმოთ. იმას შევამოწმოთ, რომ რაღაც შეიძლება ვიზუალურად კორპუსი შევამოწმოთ, მაგრამ ეხლა ჩოლებრივი მყიდველი ხო ვერ გაიგებს იქ. რა მასალით არის ხო აი ამ თემას მინდა რომ გამოვახმო რომ წინა დღეებში ხათა შორის ამ თემაზე ბევრი ვისაუბრეთ ხო მე აქვე ვიტყვი რომ ასე ვთქვათ მე გარდა ნუ პოლიტიკა გავახსენეთ რომ პოლიტიკაში ვარ საკმაოდ ჩართული ხო და რეალურად რამდენიმე თვის წინ გადაწყვიტე გირჩის პოლიტიკოსობა და ამ არჩევნებზე სიაში არ ვიქნები მაგრამ შემდეგ არჩევნებზე და შემდეგზე ვფიქრობ დიდი იმედით უყურებ ამ პროცესს და ვფიქრობ რომ ხალხის პოლიტიკური ცნობიერების ამაღლებასთან ერთად გირჩის როლიც გაიზრდება პოლიტიკურ სივრცეში უფრო და უფრო და მეც უფრო აქტიურად ჩავერთვები ამ პროცესებში თუმცა ახლა საკმაოდ აქტიურად ვარ ჩართული გირჩის ჯგუფში იყოს ხალხის გამოკითხვა ასეთი უნდა ამოწმებდეს თუ არა სახელმწიფო უძრავი კომიტეტის ხარისხს და ამ თემაზე შემდეგ ბევრი ვისაუბრეთ და ნუ აზრები გაიყო. აზრების გაყოფის ასე თქვა, ხედავთ რომ გირჩის იდეოლოგია სრულად ემხრობა რომ სახელმწიფოს ჩარევა ამს ანუ ამ კერძო სექტორში მეყოს მინიმალური და იდეალურ შემთხვევაში არც უნდა ერეოდეს. აზრები გაიყო დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე. ანუ ადამიანი ანუ როგორც ხო ხარდამჭერების აზრები და არა პოლიტიკოსების. პრობლემა ის არის რომ ადამიანები ვერ ხედავენ ალტერნატივას. ანუ თუ სახელმწიფო არჩევნები მაშინ რა უნდა მოხდეს? მე ამ პრობლემას ვიყურებ, ასე ვთქვათ, ამ თემის გადაწყვეტას ორი სხვადასხვა მიმართულებით. ერთი რომ შესაძლებელი არის გრძელვადიან პერიოდში შეიქმნას კერძო კომპანიები, რომლებსაც კომპანიები, სამშენებლო კომპანიები თავად დაიქირავებენ და შემოწმებელი კომპანიები. შემოწმებელი, რომლებიც ფაქტობრივად წარმოიდგინეთ, რომ როგორც აიხლა წეგან როთქი, ხო, ხლა რომ შეიძლება უძრავქონების აგენტს უღირდეს რომ აიღოს სერტიფიკატი, იმისთვის რომ მეტი სანდოობა ქონდეს, ასევე უღირდეს სამშენებლო კომპანიას რომ აიღოს მეტი გაიღოს მეტი ხარჯი. და დაიქირავს კომპანია, რომლისგანაც აიღებს სერტიფიკატს. და იმას ექნება მაგალი სანდოობა. ხო, უბრალოდ აუცილებელია რომ კონკრეტულ კერძო, მაგრამ აკაც მეორე პრობლემა. ეს თუ ერთი თემა უკეთესი მერის მიერ შემოწმებულ ნეპოტიზმსა და კორუფციას გამორიცხავს მსგავსი, მაგრამ აქ მეორე საკითხია. წარმოიდგინეთ, აი ხლა გაუქმდა სახელმწიფოს ზედამხედველობის ეს სამსახური. არა, ფიზიკურად არავინ არ არის. და ხო, და უცებ თქვით რომ, ნუ ერთი რო დროში იწელება, მეორე ეს ბინა ეს ხო რაღაცის არ არის, ტელეფონი რო იყიდო და უცებ აღმოჩნდეს რომ თურმე ანუ არიყო აშენებული და კატეგორი გაყიდო. ვიღაცას გაყიდი ხო, ები გამხელა და ზარალზე მიდიხარ. აქეთ ნეგამდრონ მე მეორე გზაც დავინახე რომ თვითმართველობების გაძლიერებამ მოაგვარო ეს პრობლემა. ანუ ადგილობრივად ადამიანების რაღაცა ჯგუფმა თვითონ გადაწყვიტოს იმ ტერიტორიაზე როგორი კორპუსები აშენდეს. როგორი კორპუსები რა სტანდარტით? ასევე შესაძლებელია ის რომ დროებით ამ გაძლიერებულ თვითმართველობაში დარჩეს ასე ვთქვათ ცენტრალიზებული სისტემა რომელიც შეამოწმებს ამ კორპუსებს, მაგრამ თბილისის რაღაცა მერიას მიმართ სანდობა რო დაბალია, ეს არის თლიანად პოლიტიკური ასე ვთქვათ პროცესების ხო, პროცესების ბრალი. და კონკრეტულ თვითმართველობის სიძლიერე განაპირობებს შემდეგ იმას, რომ დობაც უფრო მაღალი ექნება და პასუხისგებლობის ზნობაც კონკრეტულ ასე ვთქვათ მერიას მაგალითად უფრო მაღალი ექნება თავისი ამომრჩევლის მიმართ. აი მე ძალიან მომეწონა ეს კერძო კომპანიების სერტიფიკაციები. ხო, ეს იდეალური ვარიანტი მეც ძალიან აპრობირებული პრაქტიკა მაგალითად ჩაფხუტების წარმოებაში რა. ჩაფხუტი ახლა როგორც პირდაპირ სიცოცხლეს იცავს ადამიანის და არსებობს ესეთი სერტიფიკატი დოტი ქვია, რომელსაც გასცემს სხვა კომპანია. აქ შენსაც ხოდა დოტის სერტიფიკატი ყველა ბაიკერმა იცის რომ ეს დოტის სერტიფიკატის გარეშე ჩაფხუტის ფასი არის 0 და არავინ არ ყიდულობს ესეთ ჩაფხუტს და ფასებში როგორი სხვაობა არის ფასებში სხვაობა რა თქმა უნდა სერტიფიცირებული ჩაფხუტები უფრო მეტია იმიტომ რომ ჩაფხუტი უმე წავიდეს და თითოეული შემოწმდეს და სხვა კომპანია აკრავს სტიკერს რა ნუ ახლა რაღაცები კი აყალბებენ ამ სტიკერებს და რაღაც ეს მაგრავა და ფოტოში ეს საინტერესო პროცესი გეტყვით რეალურად თქვენ თუ გონიათ რომ რაღაცა სახელმწიფო სამზადამხედველობის სამსახურებში დასაქმებული ყავთ რაღაცა ასე ვთქვათ სახელმწიფო სტრუქტურებში მუშაობ ხალხი არა იქაც კერძო სექტორი ნაყავთ დასაქმებული იმიტომ რომ კადრების დეფიციტია როგორც ვიცი მიმართულებით და უწევთ რომ კერძო სექტორიდან დაიქირავონ კომპანიები რომლებსაც ოღონდ შემდეგ გაატარებენ რაღაც კონკრეტულ სერტიფიცირებას აკრედიტაციას მიანიჭებენ და ისე ქირაობენ, ისე კერძო კომპანიებს, ანუ თვითონაც სახელმწიფოს კი კერძო კომპანიებამდე არის დასული. კერძო კომპანიები არსებობს ბარემ ამათმა შემოწმებაზე იძახით, ხო? შემოწმებაზე იძახი. ბარემ ამათმა ხომ არა სახელმწიფოს, ნუ რაში
სახელმწიფოსთვის რეალურად მეტი რეგულაცია ნიშნავს მეტ შემოსავალს. ანუ ეს არის ძალიან ასე ვთქვათ მწარი რეალობა. ანუ ხალხი ამას ვერ გაიაზრებს იქამდე იქნებით ამ პრობლემებში რა. რეალურად სახელმწიფო სტრუქტურები ძირითადად აწყობილია იმაზე რომ ბევრი ფული იშოვოს ხალხისგან. ხალხო არ გეგონოთ რომ სახელმწიფო თქვენზე რამე უნდა. ბიუჯეტი არ არის პოზიტიური მოვლენა ეს უნდა დავაგინოთ. ანუ ბიუჯეტი წარმოგიდგენთ რომ ბიუჯეტი არის ისო ხალხის ფული. ოღონდ ხალხი ჯიბეში არის. ბიუჯეტის შეფასებაზე გამახსენდა როგორც ვთქვი ბინის გაყიდვის დროს თუ ეს ბინა ორწელზე ნაკლები რაც იყიდე, მაგრამ იყიდე ხო ბინა და ერთად გადაიხადო ხო მოგებს ის მაგათად 40000-ად იყიდე ბინა და ერთად შეყიდე 100000-ად 60000-ის 20% და რო არ გადაიხადო რამე თავის არიდების გზა თუ არსებობს შენ გეცოდე თავის არიდების ზეგის მეტი რა არის ეს კეთვით ახლა მაგალითად 5%-ია დაიწია სხვათა შორის კი დაიწია 20 მართლა მე ხა რო გავყიდი ჩემ ბინა 2 წელზე მეტი არ იყო რა ჩემ საკუთრებაში იყო და ზუსტად შევამოწმეთ წინა იმაში, რამდენი მქონდა გადახდილი აღარ მახსოვს. ზუსტად ჩავაწერინე ზუსტად. აი გარი ერთ-ერთი გზა. ხო, ნუ რეალურად ეს არის კანონდარღვევა. არ ხო, მაგრამ საკმაოდ ანუ გავრცელებული პრაქტიკა რეალურად. როგორ ჩანს ჯერჯერობით არა. როგორ ჩანს ჯერჯერობით მოხუჭავენ ამას. ან სხვადასხვა ხო ამაზეც მინდა მეთქვა, სახელმწიფო ძალიან ანუ ამ სექტორში ძალიან ბევრ ამაზე ხუჭავს თუ არს და ჯიგრელი. ხო, რატო? რეალურად ალბათ ჩემი დაკვირვებით, იმიტომ რომ აწყობთ. ანუ აი ეს სისტემა იმდენად დიდი შემოსავლები მიდის ბიუჯეტში ამ სექტორიდან ზოგადად რომ არ აწყობთ რომ ვიღაცას რაღაც გაუფულო თვითონ კომპანიები რომ დაშენებენ. იმათაც აწყობთ. ისინიც კი ძალიან იაფად წერენ რეალურ ფასთან შედარებით გაყიდვის დროს. ხო, ანუ რეალურად გადასახადებში ამ ბიზნესში გადასახადების დამარო არის ძალიან ასე ვთქვათ აპრობირებული მეთოდი რა და აი ეს რეალურად იწევს ძალიან დიდ პრობლემებს. ეს არის ჩრდილოვანი ეკონომიკა კი ბატონო რომელიც რეალურად ანუ სახელმწიფოში არსებობს ეკონომიკის ესეთი ასე ვთქვათ ნაწილი რომელიც არ ჩანს არსად იმიტომ რომ გადასახადებს ხალხი მაროს. ეს ეხება რეალურად აგენტებსაც სამშენებლო კომპანიებს ისე აი ერთხელაც გაიგვიძონ და აი მოუნდ ხო აქვთ ბერკეტი რომ ერთ დღესაც ყველა რეგულაცია ბოლომდე მოუჭი არ ვიცი არ მოსახლეობის 10% შეიძლება მოკვდება ხო ანუ რეალურად ამაზე ბევრისგან ვიცი რომ უფიქრიათ ამაზე ამ რეგულაციაზეც კი გვინებოდა ხო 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 მიჭე წარმოგიდგენთ აი მართლაც ერთ დღეს რომ მოუნდეთ რომ ეს საქმე ყველა გამოიძიონ არა ბიჭო ნახავ საქართველოს დაიღოთ ამაზე კი ხო და აი განსო ეს ბიზნესი იმდენად თვითონ სახელმწიფოს რო ამოთ ვითავრობას თო სახელმწიფო ხალხს სახელმწიფო არის თავრობა რეალურად იმენად აწყობთ ესეთი ფუნქციონირება იმდენად დიდი შემოსავლები მისდით რომ არ უღით არაფრის შეცვლა არ ჭირდება ძაყელა ხა ძალიან კომფორტულად გზნობს თავს რეგულირებადიც ისე აი რომ როცა უნდა ვიცინააღმდეგე ხო აი ჩადებული აქვს რა თავიანთი მომხრეებისთვის და თავიანთი მხარდამჭერებისთვის ყველაფერი ღია არის. თუ მე უნდათ ხო დაიჭერენ, თუ მე პრობლემა შექმნის, რეალურად რუსული კანონიც რა, რო ახსენოთ, ბოდიშ ჩავაკვეხებ აქ. რეალურად რუსული კანონი შეიძლება რაღაც პონქტებად ძალიან გავდეს თქვა რომელიმე ევროპული ქვეყნის კანონს, მაგრამ ჩვენი სამართლოს და ხელისუფლების პირობებში ისეთი რამეა ჩადებული, რომ როცა მოუნდებათ ماشي გამოიყენება. აღსრულების ნაწილია ზოგადად ყოველთვის თავართ, ორი ხიქ ნაწილია თუ არ აღსრულებ, რა მნიშვნელობა კანონები აქვს? აღსრულება ყოველთვის ყველაზე მნიშვნელოვანი როგორ აღსრულებ და აქ რომ რუსულ კანონზე საუბრობთ, ხო, ანუ საქართველოში. თავი პრობლემა აქ მე ყოველთვის მაგას აღვიქვამდი აღსრულების ნაწილს. საერთოდ ძითაც ვთილობდი არც კი წამიგითხა იქ რა ეწერა. ხო, ზოგადად ხო, ზიშენ ესე ცნობა გარკვეული პრაქტიკა როგორია სწავებისგან. ხო, არ ვაკვირდებოდი მართლაც, ხო, ხა. შეიძლება რუსულ, აი რუსეთშიც ხო ხა დაიწყეს რეალურად ამერიკულ ფარაჯ და ხუზნებით დაწეს, მაგრამ აღსრულება ის ხანაერი იყო, ის ხანაერი იყო და საქართველოსი რომ ხო, საქართველოსი რომ ძალიან დიდი მსგავსება ჩვენს სისტემასთან და რუსულ სისტემას შორის, სამაშად გაჩნდა იმის საფრთხეები, რომ შეიძლება და ახაც რუსული გამომდინარე ეცო და ზუსტად რუსული ამ კანონს და ამერიკულ კანონს თუ შენ რუსულად აღასრულებ, ის გამოდის რუსული კანონი. და ხელისუფლების პირები რომ ამბობდნენ, რომ აი თავჯდეთ და პონქტებად განვიხილოთ, ეგ უკვე სისულელე, იმიტომ რომ თვითონ ფურცოზე დაწერილი კანონი შეიძლება
ერთ ქვეყანაში კარგად იმუშაოს და მეორე ქვეყანაში უარყოფს და ხო, ანუ ეს მახე იყო რომ უბრალოდ ადამიანებისთვის დაენახებინათ რამდენად კარგი კანონია, მაშინ როცა აღსულოვიდათ ეგ ყველაფერი და ჩვენ კარგად გავიგეთ სიმოდულაში ისთვის იყო. Ну, არჩევნებზე ნახავთ რა, რა გამოვიდეთ და რა გავარკვეთ, რა თქმა უნდა. აი, ბოლოსკენ ხარ წავიდეთ. აჰა, დავასრულე. ლუკა, რამის რამე თუ დარჩება ჯამათმელი შეგიძლია რაც როგორ მოგეწონა ჩვენთან ვიზიტი. ხო, მაგით დავიწყოთ. ხო, რეალურად სტუდიაში ხეთან პირველად ვარ, ძალიან ასე ვთქვათ, ხო, მეგობრული გარემო. ხო, ძალიან გულშემატკივს ხოთა შორის, ძალიან თქვენი ამოწევა მოწოს, ძალიან აუცილებელია ფაქტობრივად, ანუ ეს საჭიროება რომ დავინახე მეც, ამიტომაც მეც ჩავერთე მაქსიმალურად აქტიურად პოლიტიკაში და ძალიან მიხარია რომ ჩემნაირად გაჩენილა თურმე სხვა ადამიანების ის გაიაზრა ეს პასუხისმგებლობა და მე ანუ უბრალოდ ადამიანებს მინდა ასე ვთქვათ მოუწოდო რომ საკუთარ თავზე უნდა აუცილებლად ეს პასუხისმგებლობა აიღონ, რადგან საქართველოს ნაკრების ის რო იყო ფრაზა, ხო, საქართველო მე ვარ საქართველო, ხო, ეს არის ძალიან რეალურად, ეს ხო მარტო ფერმურს არ ეხებოდა, რეალურად მართლაც ჩვენ ვარ საქართველო რეალურად, რადგან მიკეთა. ხო და თუ ჩვენ ასე ვთქვათ წორი დაკვეთები არ გვექნება, როგორი ქვეყანა გვინდა საერთოდ, ამაზე არ ჩამოყალიბდებით. მე რო არ მოგვეწონება არ გვექნება უფლება რომ სულ ესეთ არეულობაში ვიქნებით რეალურად და სულ კმაყოფილო ვიქნებით ჩვენი თავრობის, ასე რომ აი გირჩი ეგ მომწონს რომ გირჩი ვიჩით რა გვინდა, აი ზუსტად ვიჩით გირჩი რა გვინდა, შეიძლება რაღაც მექანიზმებზე აი აკინდა მაკა შეიძლება შეიძლება რაღაც მექანიზმებზე ამათობდეთ ხმები რეალობიდან გამომდინარე, არა იდეოლოგიური კუთხით, რომ ჯერ რა უნდა გაკეთდეს და მე რა და როგორ უნდა იყოს თანმიმდევრობა, მაგრამ რეალურად ზუსტად ვიცით რა გვინდა. მადლობა დიდი და კარგად იყავით. კარგად, კარგად. თქვენ კიდე მეგობრებო, არ მოგუწოდეთ რომ დაგვიწეროთ კომენტარში. მოგინდება თქვენით დაგვიწეროთ. და გასაბსკრაიბეთ და ეგ შეიძლება. აბა წარმოდებები თავისუფალი თავისუფალია ყველა ჩემი არჩევანი, თუ რამის მონავარმას თავისუფლება ქვია და როგორც ზონა ვარ ბავშვ თავისუფლების გარეში არ შეუძლია ჩემ თვალებშიც მონახავ ბავშვ თავისუფლება ბოლომდე თუ შეგიცნია რა მე მონახაზი თუ გააქვს ეცვალე სამყარო თუ კი ჯერ არ შეგიცვლია სულ შეგიცვლია.